Shao Anatilla'nın Usman ya mastin. Sağ olasın maestro şida. Mere gubazat sıra kopila. Koyum medya objektif şerti o tıkı kutu tıkı sukan. Abi çakla aygır laparak her şey izle para. Ay sahip olur rodisim ova. Kartul sevseşik atsi dacı deva roi laparak uzar. Rus adam yanıla day laparak uzar. Sizi adam yanıla. Radon vaz kartul lep. Adam yanıla laparak yari miugepeli. Unda ragaz iyi filosofosu çudiga gebit. Filosofiyası rotsa hmaro bine. Ay abda ubda. Zina amde gobebiz logika. Xelovnuri. Gatlar çoğa. Ragaz ise ay rodisim ova. Çöğule brevi. Os adam yanıla. Ay zaliyen bune brevi. Ay amaz qovel tuz gavurmu da. Kartul de xrez gavurmuş. Kubazat iyi cidda ika. Esko laparak yararız. Kulturpeli laparak yarı. Ეს იყო აი რაღაცნაირი ურთიერთობა ადამიანებსაც ებათხალიმებოდა იმ ებათხალიმები კიდე იმას ჟურნალისტს ებათხალიმებით ვინც დაგირეკავს იმას ასე ხო არ ფიქრობდა ხოლმე კაცი რა ამიტომ არ გამოდის არაფერი ესე იგი სათქმელი შეიძლება როცა აქ ადამიანს ძალიან უბრალოდაც გადმოცემს ეგ არის მაგალითი როცა გაქვს სათქმელი იტყვი ნუ ევროპა არის ცენტრი ხო საერთოდ და როგორ თუ ბიბლიიდან ვიხემძღვანელებთ და უცილოდ უნდა ვიხემძღვანელოთ, როდესაც განსახლება დაიწყო ხალხისა დედამიწაზე, მოხსენება ცაიდან დაიწყო. ეს არის დღევანდელი აი ევროპა აზიის გასაყარზე, აი ისრაელის ტერიტორია, აი თურქეთის დღევანდელი ტერიტორია, აი მანდედან დაიწყო. პირველი, აი როცა შეჩერდა ეს წარღვნის მერე და თავიდანაც ესე იყო წარღვნის მერე და დაიწყო მერე თანდათანობით ესე თელმთლიანად თელ დედამიწას უნდა შეავსოს ამ ხალხმა, ხომ? აი მან რა თქმა უნდა დიდი ხნის ისტორია აქვს ევროპას ხო მან დაიწყოს უყველაფერი მოდის მე მან დრო დამყაყდება და რაღაც ამდაგვარი ხდება მანდ აი ძირითადი ქვეყანა მაინც ეგ არის ეგ ტერიტორია დღევანდელი ევროაზიის გასაყარი რო არის ესა უბრალოდ რო ავიღოთ და მანდან მე იძულების გამო აი ღმერთი ისეთ რამეს ჩააგდებდა რომ ძალით უნდა გაეყარა ხალხი ასათვისებლად ეგ ბიბლიაშიც არის გახსოვთ ალბათ ბაბილონის გოდოლს რო აშენებენ განსახლებას გაურბის ადამიანები და ერთ ადგილზე დაიჯდნენ და დაიწყეს ბაბილონის მშენებლობა და უკვე ზემოთ წავიდნენ და დაავიწყდათ ის რომ მთლიანად მთელი დედამიწა უნდა აითვისოს ადამიანმა და ეს მოხდა მხოლოდ მხოლოდ მაშინ როდესაც ენების აღრევა მოხდა იძულებით გამო აი ნებით კი არ წავიდნენ იძულებით გაუცხოების გამო გაიფანტა კაცობრიობა გაიზარდა კაცობრიობა მიაღწია გარკვეულ აი მილიარდამდე მეტი 10 მილიარდამდე და წარღვნის შედეგად მოისპო ერთი ერთი თაობა, კომთლიანად შექმნილი და დაიწყო ახალი. იგივე იმაში მდგომარეობაში ჩავარდნენ. ყველას ავიწყდება ის, რომ მთლიანად მთელი ადგილი უნდა აითვისოს ადამიანმა. და ახლა რა ხდება? ევროპაში ნახეთ, ისეთი ხალხი მოდის უკვე ამ კონტინენტებს და გარბი გამორბიან, რომ უკვე აზროვნებას, აი ესეთ ან აი ესეთ რამეს გაურბიან, ისეც, რომელიც უკვე იძულებით კი არ ხდება ესეთი გაგებით, რომ მან ერთი შეიყარა ყველა და ღმერთის გამო ვთქვათ რაღაც აუჯანყდა და ღმერთთან აპირებს კერთაყმანიცველობისა გამო მისვლას და ამის შედეგად გამოქცევას. არა, უკვე პირიქით. გამორბის ხალხი, რომლებიც მოექცა იმ წარმართობას და იმ რაციონალურ გაგებას ღმერთისა, რომელიც ევროპაში უკვე ბატონდებოდა. და მე-19 საუკუნეში ძირითადად რო დაიწყო ამ კონტინენტების ათვისება, პირველი აი ესეთი ხალხი მოდიოდა მან დრო არის. ქრისტიანები ბიბლია ეჭირათ ხელში. ისე ქვეყანას ვერ აშენებ, ძალიან გაგიჭირდება. ძალიან ძლიერი მოწმუნე უნდა იყო, რომ აი გდარჩეს ადამიანი მტყეში. მარტო ღმერთის წმინდა ისე გამორიცხულია რა. ეს ჩემთვის ისეთ რად ნაცნობი არის. აი დღევანდელი პირობებშიდაც კი ქართველს თუ ეს გაგება არ აქვს, რაც მაგ პიროვნებებს, ვერც ვერ ცხოვრებ. ხო ჩვენ ისეთ სიმძიმე მდგომარეობაში არა ვარ, ტყეში მე არ წარმოსულა, მაგრამ რაღაც ეს მსგავსება არის. იმიტომ რომ არნიშნავს არაფერი კომფორტი რო იყოს, თუ ის გაგება არ აქვს, კარგი, შენთვის ტყე იქნება მაინც. მაინც უკაცრიელი იქნება. მაინც საში იქნება ეს ადგილი, თუნდაც დასახლებული. თურწმენა არა გაქვს. აი ესე აი თუ ეს კონტინენტი რო იცოდეთ. ამ ხალხმა აშენა კანადა და ამერიკა და იცით როგორ ქვეყნები აშენებული? სულ რაღაც 200 წელიწადში. და საქართველო აშენებს ქვეყანას 2000 წელზე მეტია. ვერ აშენა. ხომ არის კიდე ქვეყნები, არა მარტო საქართველო, რუსეთიც. აი მაქსიმცეში. უფრო გეოგრაფიულ და დემოგრაფიულად უფრო დიდი ხნის ისტორია აქვს მანდ ადამიანის ყოფნას ვიდრე აქეთ. ამ კონტინენტზე ადამიანს ეს დაახლოებით 500 წელი, ხო? სულცარიელი იყო ეს მწები. თლიანად, აი თლიანად და აი მართლაც ეგ ტყუილი არ არის, გადმოდიან ესე, მაშინ არ არის არაფერი ტაქსაცები, მაქსაცები და აი უფლე ტერიტორიას და აი თვისე რა, ქალაქიდან მიდიან უკაცრიელ ადგილებზე, ნაყოფიერ ადგილებს ეძებენ და ცხოვრობენ, ეს არის ცხოვრება, ბიბლიური ცხოვრება ეგ არის უფლეთა შენითა. ხო, აი ეს იქნა ათვისებული ეს კონტინენტი.
თლიანად. აი ახლა უკვე რამდენია ხო, რამდენი თითქმის სულ უკვე დასახლებულია ყველგან, თუმცა ძალიან ბევრი კიდე თავისუფალი ადგილები აქვს, ძალიან ბევრი. იგივე ამერიკაშიც. ამერიკის ტერიტორია უფრო დიდია, გამი ევროპის ხელა ტერიტორია არის, ხო? ამ შტატების ტერიტორია. ევროპის ხელა ტერიტორია და ევროპაში 9 მილიარდი კაცი ცხოვრობს. ამერიკაში 300 მილიონი. ესე იგი, აქ კიდე დაეტევა ერთი ამდენი. ეს ასათვისებელია. კანადაზე აღარაფერს აღარ ვამბობ. 30 მილიონია 31 და ტერიტორია უფრო დიდი ვიდრე შეერთებული შტატების, ხო? 10 მილიონამდე ეს არის და 9 მილიონ 300 ის არის. და წარმოიდგინეთ ახლა აი ეს როცა ივსება ეს ტერიტორიები ეს ღმერთი აკეთებს ამას. და ვინ უნდა წამოვიდეს? როგორი ხალხი უნდა წამოვიდეს? ვინ უნდა გააკეთოს ეს? და ქართველი ახლა ამხრივ ცოტა ისევ დარჩა ძველი მასში, ვერაფერს ვერ აღწევს და სხვა კუთხიდან დაიწყო უკვე ადამიანებმა გამრავლება და სხვა იმეებით მოხდა აი ეს ათვისება დედამიწისა. ფაქტურად ცოტაღად არის ახლა ადგილი შესავსები შეივსება და ალბათ შევსების მერე იწება თელერიგი ამბები, რაც ბიბლიაში აღწერილია, რომ უნდა მოვიდეს უკვე ანტიქრისტე. დღეს ევროპა ამზადებს ისევ და ევროპა არის ახლა უკვე ავანგარდი, თქვათ საშინლად ათეისტური გახდა ბრიტანეთი. ესეთი ქვეყანა არ ყოფილა. აი ყველ ნომერ პირველი ათეისტური ქვეყანაა დღეს ბრიტანეთი და ძალიან ბევრს ნიშნავს წამყვანი ქვეყანა რო ათეისტი ხდება, ხო? ამას ემსგავსება უკვე ამას კვალდაკვალ მისდევენ უკვე ევროპის ისეთი ქვეყნები, როგორიც არის საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი, გერმანია, ჰოლანდია, აყვა ინგლისი. გათახსირება შევიდა მაღალ დონეზე, დაკანონდა ჰომოსექსუალიზმი, ხო? მე მანდედან გვიან აქით გადმოდის ამ კონტინენტზე, მხოლოდ დაგვიანებით. ხო, მანდ რომ მოლპა ყველაფერი გამოიქცა ხალხი, მაგრამ სიდამპლე აქაც წამოეწია უკვე. აი გავიდა 200 წელი და სიდამპლე აქაც არ ვიცოდეთ. ნელ-ნელა შემოდის. ესე იგი, ის ფილმი კი შემორჩენილები არის. ევროპას აღარ შემორჩა. ევროპას მსგავსი ფილმები აღარ არის, მორჩა. არც ციგნები. აი აქ შემორჩენილი არის. ხო? ნარჩენებია. აი ესეც გაქრება. და ეგ არის ნიშანი იმისა, რომ უკვე უნდა დაიწყოს სხვა ფაზაში შესვლა დედამიწამ, იმიტომ რომ რაკანას ქრისტიანები, რომლებიც ელოდებიან ამდენი ხანი შესვლას, იქ ხოიცით სანამ არ დასრულდება ყველაფერი ეს, ახალციზე და ახალ დედამიწაზე ვერამერ ცხოვრობს. ვინც გარდაიცვალა, არავინ არ არის ახალციზე და ახალ დედამიწაზე. ხოიცით ეგ თქვენ? იქ ეგრე არ ხდება. ეს უნდა დასრულდეს ყველაფერი და მერე მოხდება ეს. და ახლა ბოლოსდაბოლოს ღმერთი მოსიყვარულია, ხომ? როდემდე იქნება ესე? როდემდე იქნება და იქნება ესე გასული? მაშინ ანუ და მივიღოთ ის, რომ ეს ტყუილია და გვატყუებდნენ, აი კაცობრიობა ამდენი ხანი ტყუილში ცხოვრობს და უფრო მეტი, არა მარტო რიგითი ადამიანი ტყუდება, არამედ მოტყუებულია სულ ყველა. მასე არ არის. ხო, ჩვენ ამას არ ვიღებთ. ნამდვილად ჩანს სახეზე ის, რომ ეს რაც მოწოდებული არის წმინდა წერილით, ეს 100%-ით სწორი არის. და თუ 100%-ით სწორია, ხო უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი? რა ფაზაში ვარ დღეს? სწორედ მაგ ფაზაშია და ამას ემსახურება ყველაფერი. და ევროპა არის ერთი ამხრივ ძანის და არანაკლებად ცენტრი არის ისრაელი. ისრაელის არის ღერძი და მაგის ირგვლივ არის ტრიალი, პოლიტიკა, ეკონომიკა, ყველაფერი. ეგ არის, ხო? ამა ბიბლია მაგას გვეუბნება. და დღეს ევროპაში მართლაც აღარაფერი აღარ არის. თუ რამე ნორმალური არის, ჯერ კიდე არის აქეთ რაღაცა და აჩრდილები თქვენ რო ჩამოთვალეთ ქვეყნები. მაგრამ შირო შემოვიდა, იცით აკაც რო შემოვიდა, ევროპიდან შემოვიდა ყველაფერი. აქ მოხდა დაკანონება ყველაფრის, ამის, იმის. მაგალითად, ევროპაში სიკვდილის დაჭრა არ არის. ჯერჯერობით ამერიკაშია სიკვდილის დაჭრა. ეს ბიბლიით სწორია. ხედა ევროპაში არ არის. არცად აღარ არის. შტატებში არის. ეს რაღაცის მაუწყებელია, ხო? მოდა ეს ჰუმანიზმის ესეთი მაღალ დონეზე მოძალება, ათეიზმის, ჰუმანური ათეიზმის, მოდი ვთქვათ, ჰუმანური ათეიზმი გულისხმობს ადამიანის ყოვლის შემძლეობა, ადამიანია კარგია, ადედამიწას უნდა გაუფთა, ამ შემდეგ დაიცით ეგ თქვენ. ეს ძალიან მოეძალა. ევროპას უკვე საშინელი კრიზისი აქვს. საშინელი, მერე სულელური გაერთიანება და დაპირისპირება ამერიკისა მიმართ, რაც მოხდა ევრო გაერთიანება და ევრო ვალუტა რო შემოიღო. ხომ ამერიკელებს დაუპირისპირდნენ ესენი, ეს ანტაგონიზმი. იქიდან ხომ ხალხი გამოქცეული არის, იცით ვინ სახლობს ამერიკის კონტინენტზე? ევროპიდან წამოსული ხალხი, ყველგანს, როგორც სამხრეთ ამერიკაში, ისე ჩრდილოეთში. ადგილობრივები აქ, უკვე მუზეუმებშია გამოფენილი უარგის ხალხი, წარმართები, როგორც მექსიკაში, ისე ლათინური ამერიკის ქვეყნებში და ისე სამხრეთში, დაბლარუ ჩავიდეთ, არგენტინა, ბრაზილია და ეს ევროპელების არის. მან ტონუსი ევროპელებს იმყავთ, რომლებიც გადასახლდნენ 100 წლის უკან, 200 წლის უკან, ესპანეთის კოლონიები, პორტუგალიის, საფრანგეთის, ინგლისის, რომ მოადგა ამ კონტინენტებს, ხო იცით? შტატები და კანადა საფრანგეთ ინგლისის გაუთავებელი იმის ბრძოლების შედეგი იყო და ბოლოსდაბოლოს დაზავდნენ და გაიყვეს, ხო? აი შტატები დარჩა ერთს
კანადაში ისევ ასეთუ ისეთ სწორებით ფრანგულიც დატოვეს, ინგლისურიც და დამთავრდა. აქ სამოქალაქო ომები არ ყოფილა. მარტო გამონაკლისი არის ამერიკის შეერთებული შტატების სამარცხვინო სამოქალაქო ომი, სამხრეთი და ჩრდილოეთის ომის სახელწოდებით როა შესული ისტორიაში. ისე აქ ომები არ არის. ამ კონტინენტს სამოქალაქო ომები არ ახსოვს. კანადას საერთოდ სამოქალაქო ომი არ აქვს. ისტორიაში თუ ჩაიხედავთ და არაფერი. თორემ აქ ემიგრანტების არის ეს ქვეყანა. და ომის კერა არის ისე ევროპა. პირველი მსოფლიო ომი, მეორე სულ გაუთავებელი სიცხეები, ანტიკური სამყარო, აზია, ბიბლიისთვის ვიხემძღვანელოთ. სად არის ეს კონტინენტი, როცა ბიბლიაში მათ გაჩაღებულია ომები? სად არის ბიბლიური ბატალური სცენები გაშლილი? დღევანდელი ერაყი, ირანი, ხო? თურქეთი, ეგვიპტე და მაგიმაში. აი ეს არის. მან ქვეყანა სიცხლი იყურებოდა მან. თო ხალხი მანდიდან წამოვიდა, მერე და ნელ-ნელა მოდიან და გაურბიან, ხო? გაურბიან კარგი მოაზროვნეები, პაციფისტები, ღმერთს მოსიყვარულე გაურბის იმ ქვეყანასაც დამყაყდა, დალპა. უბედურება რა არის? ეს დამპალი ხალხი შემოვიდა კიდე აქა. თავდაპირველად რო წმოვიდა აქ ხალხი და აი ესეთი ბიბლიის ხელში ხია და მუშაობა, პატიოსანიისა და მთელი რიგი მაინც მოაწვა ცივილიზაცია, მაინც კანონი, მაინც სახელმწიფო და ისევ ამ სახელმწიფოში უკვე სიდამპლეც არის და სახელმწიფოს ისიც სარდაფებიც გააჩნია. ამ ფაზაში შევედით უკვე თელ დედამიწა. რაც ევროპაში არის კრიზისი, ისე კი არ გაიგოთ, რომ აქით არ გადმოვე ეგა. რა თქმა უნდა, აქაც გადმოვე ეგა. ანტიქრისტე ხო უნდა მოვიდეს. და დღეს კინემატოგრაფიაში უფრო ანტიქრისტეს იმეებს, უფრო ევროპა უფრო კარგად აჩვენებს. მოსამზადებელ საფუძვლებს სწორედ გვთავაზობს ევროპა თავისი ხელოვნებით. როგორც სახვითი ხელოვნება, ისე კინო ხელოვნება მაღალ დონეზე არის ეს. აღარაფერი წმინდა ევროპაში აღარ არის. ეს გნაღდია. ჯერ როდის თქვა იმათ ბებერი ევროპა, დამპალი ევროპა, იძახთან 100 წლის უკან. თქვენ ახლა უნდა ნახოთ რა ხდება იქა. ადამიანები გადაგვარებულები არიან თლიანად ეგ სწორია. ხო, აღარ არის ისე რომ აი წარმოსახვითი ევროპა არ ვინა ჩვენ ტურისტული ევროპები და ფანჯრები და მაღაზის ევროპაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის სწორედ აი ცნობიერები და ინტელექტი. ინტელექტთაც ევროპელი იცით რა არის? საერთოდ აღარაფერს აღარ აკეთებს. და ეს უკვე ისეთი კრიზისი არის. და აი რეკლებ ეს კრიზისი. სადაც არის ცნობილი ევროპაში როებადებოდნენ ფილოსოფოსები? სად არის ხო? ძველი ანტიკური სამყაროც ქებული თავისი ფილოსოფიური მიმდინარეობებით. მანდიყო ესა ხო სამშობლო. მე რა თანთა რო გაიწია საზღვრები, გადავიდა იტალიაში და ეჯიბრებოდნენ. სად არის ეგ? ევროპა მიეცა ღრეობას. და ევროპა ისეთ ფაზაში შევიდა თავის დროზე რომირო შევიდა. რომი რამ დააქცია? გაუთავებულმა ღორობამ, ჭამასმამ და ყველაფერი უკვე ხელი ჩაქნეული იყო. დღეს ევროპას საშნელი კრიზისი აქვს. შემოიერთეს ეს ბარახლო ხალხი, ბერძნები, ეს რაღაცა ყალბი გაერთიანება, რომელიც გაერთიანების შედეგად უნდათ ამერიკის ჩაძირვა როგორც ეკონომიკური იმით, არაფერი არ გამოუვიდათ. ეს ხომ არასწორია. ხო და ევროპის სამარცხვინოდ უნდა ითქვას, რომ დაირწვა აყვანი ქრისტიანობის მანდ, ეგ ბოლომდე უნდა შეენარჩუნებინათ მათ. და მანდედან გამოიქცა ხალხი ქრისტიანობას, რომ მანდ უკვე შეეპარა აი კოროზია, აი ეს ნამდ ქრისტიანები გამოიქცნენ აქ. და გაურბოდნენ სწორედ აზროვნების იმ სტილს, რაც ევროპაში უკვე გაბატონდა. რაციონალიზმი, დარვინიზმი და ახალ გადმოიტანეს მაინც. აქაც გადმოიტანეს. ხო, და აქაც ახლა შემოდის, ესე იგი ტოტალური სიდამპლე ჯერ აქ არ არის, ამიტომ ალაგ-ალაგ გაიელვებს ხოლმე რაღაცები, რაც ჩვენ აღვნიშნეთ და მოგწონს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ესეც უნდა დალპეს. იმიტომ რომ დროა დამთავრდეს ყველაფერი. და არაფერი ამაში პესიმისტური არ არის. პირიქით, ეს არის ძალიან კარგი და ძალიან ოპტიმისტური, რომ არის რა თქო დამთავრდეს ეს ყველაფერი. ბოლოს და ბოლოს ეს სისულელი არა, რაც აქ თამაშდება ამ დედამიწაზე. როდემდე იქნება ეს სისულელეები? როდემდე? სულ აი რაღაც დაძაბული სიტუაცია იმაში, სულ აი რა ბომბების ისა, სულ შიში, ტერორიზმი, თანდათან თლიანად ადამიანი უკვე როგორ არის ისეთ, სულ ჩაკეტილია, სულ დაკეტილია, სულ დამონებულია ყველანაირად. ეს გალაღებული აღარ არის. და აი ახლა რასაც თქვენ უყურებთ, ოკულტიზმი რო უტევს ეგა და ძალიან ბევრი ესეთი თავსაჭყლეტი ფილმები, სულ სატანურია ყველაფერი. დაანებეს თავი ამ უბრალო იმას, ხო, იღებდნენ ევროპელებიც უბრალო გასაგები, ძალიან ლამაზი და ქრისტიანული ბევრი ფილმები იყო. სადაც თქვენ არ მომეკვდეთ, აღარაფერი მსგავსი აღარ ხდება, აღარც წიგნი იწერება, აღარც ფილოსოფიური გამოკვლევები არის. ხო, მე ევროპიდან აღარ მორბის ხალხი, იცით რატომ? დამპალია მათ უყველა საზოგადო, ვიღამ უნდა წამოვიდეს. დაალპარა ევროპა, დამპალი ხალხი მოდის აქეთ. აი პირდაპირ გაგებით გეუნებით რა. თუ მოდის ევროპიდან, მაგრამ ჯერჯერობით აზიიდან მოდიან და აზია მოიხსენება წარმართები არიან, ხო, მუსულმანები. ამ კონტინენტზე თუ მორბის ხალხი, დაივიწყეთ რომ გამოურბიან ათეისტურ ევროპას. ათეისტურ ევროპას აღარ გამოურბიან. ეხლა გამოურბიან გაჭირვებას. და ადრე გაჭირვებას არ გამოურბოდა მანდედან ხალხი?
ათეიზმს გამოიქცევი, ქრისტიანობას რო ზღუდავენ. აი ეს ხალხი იყო პირველი, ვინც შემოვიდა კონტინენტზე და დაიწყეს ისევ ახალი. ახალი კონტინენტი და ახალი სახელმწიფო. ვარი უთხრეს ევროპას, აღარ გვინდა, მოდი ახალი დავიწყოთ. და გამრობოდა ხალხი ირლანდიიდან, შოტლანდიიდან, ბრიტანეთიდან, ეს ხალხი ხო გერმანიიდან, შტატები აბა რა არის? და ჩამოყალიბდა სულ სხვა ქვეყანა. მაგრამ ამასაც ნახე ღმერთი რას გეუბნება. არა, უჩემოდ ვერაფერს ვერ გააკეთებთ. ბუნებრივია, ეს თაობა კი კაია, მაგრამ წავა სხვა მოვა. მოიწამლები მაინც. იმიტომ რომ სატანას აქვს ჩაბარებული ეს ყველაფერი და დროა რომ სატანაც თავისი ის განახორციელოს აქ. ანტიქრისტე ხომ უნდა მოვიდეს კაცო? ბიბლია გვეუბნება რომ ანტიქრისტე მოვა. ბიბლიამ გვითხრა რომ მოვა ქრისტე. შესრულდა, მოვიდა ქრისტე პირველ მოსვლაზე, ცოდვის გამოსასყიდად მოვიდა. არ მოგვატყუა ბიბლიამ, ღვთიურმა წიგნმა, ესე იგი წმინდა წერილმა არ მოგვატყუა. მოვიდა ქრისტე ცოდვის გამოსასყიდად. მე რა გვეუბნება მოვა ანტიქრისტე? ეს შესაძლებელია უნდა მოვიდეს, თუ არ მოგვატყუა პირველში, არ მოგვატყუებს მეორეში. მოვა მეორეთ მოსვლა იესო, არც მანდა მოგვატყუებს. და უნდა დამთავრდეს დედამიწაზე ცხოვრება. აი რა ფაზაშია დედამიწა და აი ეს თუ თავში თქვენ არა გაქვთ, თქვენ ყოველთვის ცუდად იქნებით. სიყვარული ჩვენ აი ამაში გრძნობთ, ხო ეს უნდა დაინახოს შენ, რომ ღმერთის სიყვარული. დანარჩენს ის ყველაფერს გააკეთებს, ხო? ზუსტად ამაში ედავებიან რელიგიის წარმომადგენლებს ათეისტები, რომ ღმერთი რო იყოს, ამდენი ბოროტება საიდან იქნება, ხო? ძალიან პრიმიტიული კითხვა არის ხოთაშორის რა. ეს ახლა პიროვნება, ვინც გაცნობიერებულია, მაგას ასეცულებულ კითხვებს არ დასვამს. ეს ბოროტება საიდან არის და როგორ არის და რომ ზღაცე პასუხი მაინც არ დააკმაყოფილდება. იმთავითვე მისი კითხვები არის ანტი კითხვები არის. ეს არ არის წყურვილი, ჩემეცნების წყურვილით განსაზღვრული კითხვები. ეს ანტი არის. მიამბოხე ხარ მოკლედ. ათეისტი ხარ. თუ რა კითხვები ეგ დაასვი და შენ თვითონ გასემთელი რა პასუხებს გაიკვლიე რა თემა თავში ხო გაქვს ხო? მაგრამ არ გინდა ესა. არ გინდა ავტორიტეტის შემოსვლა ქვეყანაში, არ გინდა მას დაეკვემდება რომ და გინდა იყოს შენ რა მეფე და ხელმწიფე და რა ქვია ღმერთი. რაც მოუვიდა ადამსა და ევას. ასე რომ ჩაოლებრივი ამბავი ხდება ასახსნელად. ევროპა მართალია უკვე ძალიან ისეთი მოძველ და მე აურდაური ეს ყველაფერი. არ ფთარ შეიძლება იცი სულელური გაერთიანება. ეხლა ქრისტიანობა არ გვეუბნება გაერთიანებას. ქრისტიანობა გვეუბნება ქრისტიანების გაერთიანებას. ქრისტიანობა გაერთიანებას არცად აი ხო ელემენტარულად მაინც უწაკითხული გაქვთ. აბა მითხარით, რა არის სიმკაცრე იქ წითელ ძურად რო გაზდებს ბიბლიას? არ შეერიოთ სხვა ხალხს. რატომ? იმიტომ რომ ეს ერთგვარი ის არის რა, ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა მარტო ისრაელის ერი. და არანაირად სხვა ხალხთან ურთიერთობა. ხო, არცად ბიბლია არ იწახის მაგას რომ გაერთიანდეთ და რა მოუვიდა ევროპას? რა იყო ეს სულელური გაერთიანება? რა ეს სატანური არის უკვე? ანტიქრისტე აკეთებს ამას. იქ თუ გაერთიანებაზია ბიბლიაში ლაპარაკი, ანტიქრისტე აკეთებს. ქრისტე არ აკეთებს. ქრისტე მუშაობს ინდივიდუალურად, ახალიც და ახალ ხალხუნა შეიყვანოს. ერები კი არ შეყავს, მთელი სახელმწიფოები. დედამიწიდან ყველა ადამიანები ვინც იწამებს, იმას შეიყვანს. მაგრამ სახელმწიფოებს და ერებს არ არის ლაპარაკი. იქ არ წერია ახალც არა, აი საქართველოს რესპუბლიკა, ამერიკის შტატები, კანადა, არ არის ეგა. აი ვერ გაუგია ბევრს. და სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება ქრისტიანობას ეგეც შეცდომა ბიბლიაში არ სადარ წერია ეგა. სახელმწიფო რელიგიად რო არის გამოცხადებული თქვა საქართველოსი თელერი ქვეყნებში რუსეთში, აბა ნახოთ თელი საქართველო მაშინ უნდა შევიდეს სათავსასუფეველში. გამორიცხეთ ეგა. არ უთქვია ქრისტეს რომ ეს რელიგია გახადეთ სახელმწიფოდ. ეგ არ უთქვია. თორე თვითონ გახდიდა ამას. ღმერთს ყველაფერი შეუძლია და რა უნდა და შევიდოდა რომში, ტყავს გააძლევდა 2-3 სასწაული და ამთავრდებოდა ყველაფერი. მაგი არ გავუკეთები ამას, აღარ შეიძლება ეგა. ინდივიდუალური წარმართებში გავიდა, ყველგან წავიდა. ნაციონალური იმებში ქონდათ ჩაკეტილი ისრაელის ეს და დღესაც ნაციონალურში ზის. ვერ გაიგეს მათ ესა რა. არ არის ეს ქრისტიანობა და საერთოდ ღმერთი არ არის ერთი ერისთვის, კაცო, ერთი ადამიანისთვის არ არის ეგა. ეს დღესაც ვერ შეუგნია ძალიან ბევრ ებრაელს, იცით ეგა? და მით უმეტეს ქრისტე რომ მოვიდა, დამთავრდა ყველაფერი. დამთავრდა. და როდესაც ჩვენ ეს კარგად ვიცით. აი ხლა, აი ეს გაერთიანება გამოსაცნობია. აი ეს გაერთიანება რაც ხდება ევროპაში, ეს ხო სისულელია. რა უნდა გამოვიდეს მაგ? აი, რა უნდა ამის წინასწარმეტყველებას მიხვდეთ, რომ არაფერი არ გამოვა? აი, რა უნდა გამოვიდეს ქართველი ევროპაში, რომ აი მაგ რა გამოვა რომ? შენ სხვა ხარ, ის სხვა არის. რა რანაირად უნდა გაერთიანდეს ახლა ქართველი და გერმანელი, ბერძენი და გერმანელი? აი, როგორ შეიძლება ეგა უღმერთოთ? თან შენი ღმერთი რო ყავს, ბერძენს თავის ღმერთი ყავს, გერმანელს თავისი ყავს, იტალიელს თავისი ყავს, ხო იცით ეგა? დღესდღეობით სოფლოში ყველას თავისი ღმერთი ყავს. მაშინ უნდა შევთანხმდეთ ესე რომ ეს ღმერთი ყველა მოიშორეთ და კულტურა მართლაც დემოკრატია. აადგნე და აი დემოკრატიით და ეკონომიკით გავერთიანდეთ.
ვერც ეკონომიკით გავერთიანდებით. რატო? ვიცი, ერთი ზარმაცია, მეორე ძალიან ისეთი მუყაითი. როგორ შეიძლება იყოს ერთად ზარმაცი და მუყაითი? მაგალითად, გერმანელი ცნობილია მუყაითობით, ბერძენი სიზარმაცით ცნობილი არის. როგორ შეიძლება ესენი კარგად იყოს, ა? გამოვიდა რამე? არ გამოვიდა. ეხლა არ მითხრათ რომ ქართველი ერი არ არის ზარმაცი? ეგეც ეხლა რო შევა შევიყვანეთ იქა, ხო ეკონომიკით გაერთიანება. რას მივიღებთ ამანდიდან? არაფერს. ამდენად. ნახეთ, ყალბი გაერთიანება, რა ცუდია? ეს უბრალოდ მოვლენებს დაასწრეს და ის რაც ბიბლიაში უნდა მოხდეს, ამემა წინდაწინ ჯერ პატარა ის შესავალივით გავიკეთეს. მოხდება დედამიწის გაერთიანება, სულ სულთლიანად. და ერთი ანტიქრისტეს დაექვემდებარება სამი წელი მთელი კაცობრიობა. მომენტალურად რაღაცა გადაიჭრება. ეს პირდაპირ წერია. ყველაფერი აქ თქვენ მიდის, რომ იცოდეთ. ამიტომ მეტად გმართებს ჩვენ სიფხიზლე. ქრისტიანებს, არა ისეთი სახელმწიფო ქრისტიანებს, არამედ ქრისტიანებს, ქრისტიანებს, ბიბლიურ ქრისტიანებს ელაპარაკი. და არა ის სახელმწიფოს მიერ, აი საქართველოსში რო ქრისტიანობა არის, საბერძნეთში რო ქრისტიანობა, იტალიაში რო ქრისტიანობა და ესპანეთსა და საფრანგეთში. მაგაზე არ ელაპარაკი. ეგენი ამზადებენ ანტიქრისტესთვის მრევლს. დაჯარდებიან ევროპაში ყოველ შაბათ კვირას ეკლესიაში სავსეა. და რამდენ ან საბერძნეთი. თავიდან ბოლომდე სუწირვალოცვებია მთელი საქართველო. ყოველი დღე საქართველოს ეკლესიებს სავსეა. შაბათი კვირა შეიძლება ნებისმიერ ეკლესია საქართველოში სავსეა რუსეთის. რა? რა ეს რა არის? უნდა უნდა დავსვათ კითხვა ეს რა არის კაცო? რატომ არის ამდენი სისულელე მაშინ თუ ესე მორწმუნია ერი? ესე იგი ღმერთი მრისხანებს ამ ადამიანებს. ესენი ისე ძველი მასში დარჩნენ. ხო და თუ გაერთიანება საჭირო, გაერთიანება ქრისტეში უნდა გაერთიანდეს ხალხი. ქრისტეში რო გაერთიანდება კაცი, ის მიწაზე არაფერს არ აღშენებს. ის გაერთიანებაში ცხოვრობს ქრისტეს გულისთვის დროებით, ელოდება იქით, აი, სათა სასუფეველში, ახალიცა და ახალი დედამიწას რო უკვე შექმნილია ღმერთი და ველოდება ამ ხალხს და შეიყვანს იქ. აი ეს ბევრს არ უნდა გაიგოს. აღშენებენ ისე ზოგი და საქართველოს საერთოდ ყველაზე ჩამორჩენილია ამ ხრივ. ესე იგი, ირგვლივ ისეთი სიდამპლე არის, ისეთი სიდამპლე არის და აი ამ სიდამპლის შემოსვლა საქართველოში რა ვიცი რა აზრი აქვს ამას. არ შემოუშვათ, ჩვენზე არ არის დამოკიდებული. შემოუშვათ ვლპებით და უცნაური ის არის, ის მაინც ათქვი რომ ვლპებით. გამოდიხარ და ყველაფერი კარგია, ყველაფერი კარგია და იცი რა, როცა დააფიქსირებენ საქართველოს შემოსვლა სიდამპლისას, აბრალებენ უკვე ერთ-ერთ მთავრობას, სააკაშვილს. აი ეგ არის შეცდომა. მაღაზი არ არის სიდამპლის შემოსვლა სააკაშვილის ბრალი არ არის. ვინც არ უნდა შემოვიდეს თავრობაში სიდამპლე გააგრძელებს სვლას. კონტინენტებს მოაღწია აქით სიდამპლემ, რომელსაც ცოდვის სიდამპლე ქვია. და ესეც ახლა ამის დრო არის სცენაზე შემოსასვლელად ემზადება ანტიქრისტე. ანტიქრისტე იმის ანტიქრისტია, არ იტყვის რომ მე არავარ ქრისტე. ის იტყვის რომ მე ქრისტე ვარ. და ყველა ეს ხალხი მოტყუდება და მიქნება მასთან. აბა როგორ იქნება? აბა ახლა ის კი იმას კი არ მოვა და კი არ იტყვის რომ მე ქრისტიანი არა ვარ. აი ეს რომ ქართველს უთხრა გაივლის შენთან. ხო, არც რუსი არ გაივლის. ანტიქრისტე არ გავიგოთ ესე რა. ბერძნულში ეს ორი გაგება აქ ამას. ის მოვა იტყვის რომ მე ვარ. და როცა შენ კარგად არ იცი ბიბლია, როცა არ იცნობ მაღალ დონეზე და ქართველების უმრავლესობა და დედამიწის უმრავლესობა საერთოდ არ იცის რა ხდება ბიბლიაში. მოდი და მოტყუდები. ის სასწაულს მოახდენს. შიოლაშვილი ატყუებს ქვეყანას და აგერ კირილე და ვიღაცეები და ისევე ანტიქრისტე რო სასწაულს მოახდენს. აი მე რა ნახეთ თქვენ? რამდენი ხალხი მოტყუდება. ჩვენ რატო ვსაუბრობთ ამას? ხალხი ჯანდებას საკითხი ასე ისმის. თქვენ მოგტყუდებით? ხო იძახით რომ არაო? აი დაველოდოთ სიტუაციას. ამოცანა არის თქვენ არ მოტყუდეთ და ანტიქრისტე ქრისტე არ გეგონოთ, არ ჩაეხუტოთ. არა და ამის დიდი შანსი არის, რომ თავის დროზე ქრისტე ვერ შეიცნო ვერავინ. და არავინ არ თქვას, რომ ჩვენ რო ყოფილიყავით, ჩვენ შევიცნობდით. ეგ მე გამჭირდება ამის თქმა. არ ვიცი. შეიძლება მეც თომასავით მოქცეულიყავი. იუდასავით თუ არა თომასავით, ხო? თუ ვერ შეიცნეს ღმერთი, ვერ შეიცნო ვერავინ, თან ვინ? ვერ შეიცნეს ფარისევლებმა. წიგნობრებმა, რომელ დღედაღამე მუშაობდნენ ბიბლიაზე. და ხალხი, რომელიც ბიბლია არ იცოდა, არ იყო ჯერ ბოლომდე დამთავრებული, მეთევზეებმა, მეძავებმა შეიმეცნეს ეს ღმერთი ამოიცნეს ქრისტეში და აქ ქრისტემ თქვა, მეძავები თქვენზე უწინ შევა სათა სასუფეველშიო. ამას ეუბნება ფარისევლებს. ყოველთვის ვატაროთ აი ეს ქრისტეს ეს გამონათქვამი, მეძავები თქვენზე უწინ შევლენ, უთხრაენ სწავლულებს. და დღეს რა შეცვლილია რამე 21 საუკუნემ შეცვალა. ხშირად უყვართ
ხმარება ქართველ პოლიტიკოსებს განსაკუთრებით გუბაზას 21 საუკუნეა. ამას გონია საუკუნეები, რაც უფრო მეტი, უფრო ბზენი იქნება ხალხი. ხლა გუბაზას გონია 21 საუკუნეში რო ცხოვრობს, უფრო ჭკვიანია, ვიდრე მაგალითად 19 საუკუნის ნებისმიერი ადამიანი. აი ეგ არის შეცდომა. რა მნიშვნელობა აქვს საუკუნეებს, როცა ცოდვა არის? აი მითხარით, აი ამიხსენეთ ბიბლიო, აი ბიბლიური აზროვნება რატო არის კარგი, მაგრამ გუბაზას ეპატიება, მაგი ბიბლიურად არაფერს არ ხედავს. მისთვის ეს ისტორიზმი, ათეიზმი, მარქსიზმი, ლენინიზმით მეთოდოლოგია აქვს თავში და გონია ამით რა, აი რა ხერაც უდათ არის? კაცი რომელიც ესე იგი ადრე ივანიშვილს ეძახდა, ამ კაცში შერწყმულია ჭკუა და ნიჭიერება, დღეს აკრიტიკებს. ა დავიწყდა ამას რა თქვა? თუ გადახედე შენ აზროვნებას, ოპერაში როგორ გამოცვალე ეს აზრი? თავად გუბაზის სიტყვები მახსოვს, ამოიღეთ, ნახეთ, იწახეს ესეთ რამეს, რომ ივანიშვილი არის ჭკვიანი, ნიჭიერი. ამ ადამიანში არის შერწყმულის ორი რამ. სააკაშვილი არის ნიჭიერი, მაგრამ უჭკუო. ეს არის გუბაზის ფრაზა. კაცი გამოდის და იძახის არაფელი აღა უკვე ესე თუ გაგდა, სააკაშვილს ჩვენ დავამარცხებ და საერთოდ ივანიშვილის მე მოთხარა მისი ფსიქოანალიზი და სულ ყველაფერი მოთხარა. ესე იგი ივანიშვილი ხო თქვი რომ ნიჭიერი იყო უჭკუო, რა თქვა კრიტიკებ? საწავიდა ივანიშვილის ნიჭიერება და ჭკუა, ხო შეაფასე ერთხელ. ესე იგი გუბაზის შეფასებლად არ ვარგა. თუ შეფასებლად არ ვარგიხარ, რატო ვარგიხარ მაგალითად ანალიტიკაში? შეცდი ერთ იმაში, რატომ არ ცდები შენი აზროვნება არ არის გადასაფასებელი? ნახეთ რა დღეშია. გამოვა იქ მოძღვრავს სუფრის ლოგიკით, სუფრის იმით, ყველავს უნდა ასიამოვნოს ეპათხალიმება ჟურნალისტებს, ემლიქველებს, რესპონდენტებს, თქვენი ჭირიმე, თქვენ გენაცვალი და ფსიქოანალიზმი ქართველებს რა თუნდა, ევროპა არის გიჟი და იმათ ჭირდებათ, ქართველს კიდე ფსიქოანალიზმი, რა სუფრაზე მიდი, მოუყევი შენი გაჭირება, ისე წაგახალისებს და რა აღადგინა ჩვენ. აი აჰა, დეფექტიანი აზროვნება. კაცი რომელიც უწოდებს ხვას გიჟს, თავისთავი ჭკვიანი გონია. სააკაშვილს გიჟი უწედა და რითახარ შენ მასე ჭკვიანი? სადღეგრძელების იმაში თქმაში კაცო. აი ესეთი ისა ჭირს ქართველ ერს და მის წარმომადგენლებს. ესენი აქამდე ვერ მივლენ. კაც თავში აქვს ვეფხვის თაოსანი. ვერ გაცდა ერი ვეფხვის თაოსანს, ხო? გულანშაროს ურჩევს სააკაშვილს რომ ლაზიკის მაგვრად აი დავ ზღვაში კუნძულები იმასახნას და გულანშარო უწოდოს. კაცი დაფიქრებულა რა ამას, თავისი პრობლემა აქვს. დღეს ხვალ შეიძლება ამან გადააბიჯოს საზღვარს. ბატონმა გუბაზამ დაფიქრებულა სადმე წავა? რა ეგ გამოიკერება მიწას? ძლივს სუნთქავს, ძლივს დადის. ფაქტურად ეს არის, აი როდის წაიქცევ არავინ არ იცის. ეს ჯამთელი არ არის. სხვას გიშს უწოდებს და თვითონ ფიზიკურად არის დაავადებული, მთლიანად. ხო? აი ახლა ყველა პარამეტრები დაავადებული კაცი არის. არც ერთი ექიმი არ იტყვის ეს ჯამთელია. და დღეს ხვალ შეიძლება აღარ გაიგვიძოს ამან. ფიქრობს ეს სადმე დის? და თავში რა აზრები აქვს? ეგა ყველაზე საცუდავი ადამიანია. ხო, ამით განსხვავდება აქეთა კონტინენტზე ხალხი, რომლებიც ესე ფიქრობენ, უცებ მოტრიალდებიან და ღმერთ შემოუშვებენ ცნობიერებაში. და რამდენი არის ასეთი ხალხი იცით აქ? და ეს მე დიდ იმედს და რწმენას მაძლევს. მე ვერ ამნახე ქართველი ათეისტი გაქრისტიანებული იყოს და ესე ქადაგოს ტელევიზიიდან. ინტელიგენტის უგულისხმობთ, თორე ინდივიდებში არ ელაპარაკი. აი ეს რომ გუბაზამ ჩაატაროს ეს ისა, რომელიმე აი მართლაც აი და არა მართო მაგდებლურს ვარ ვიზახი. აი ქრისტე მოკლედ გაიგო. ქრისტე გაიგო და ალაპარაკებს. და ქრისტე რო კაც ალაპარაკებს, იმისი ლაპარაკი დალაგებული არის. მე ქართულ სივრცეში ეგეთი პიროვნება არ ვიცი. იქნებ თქვენც. აი ეგ არის ჩვენი ტრაგედია. ერები გაქრებიან ისე რომ ქრისტეს არ მიიღებენ. რამდენი ერი იყო ანტიკურ სამყაროში? ერი. რამდენი ნაციონალური სახელმწიფოები იყო ქრისტე როცა მოვიდა? მართალია დაპყრობილი ყავდა რომს ძალიან ბევრი, მაგრამ მერე ხო დაიშალა და ყველა დამოკიდებულა. აი მიიღოს ვინმე ქრისტე? რამდენი წავიდა იქით იმ ქვეყანად რომ ცოცხალ ღმერთი არ მიუღია? ჯერ მოსეს დროს, ბაბილონის დროს. ასევე იქნება, რატომ გონიათ რომ ახლა აი გუბაზა არის ქრისტიანი, ნათელაშვილი არის ქრისტიანი, აწმინდა დღეებს რო გვილოცავს, ეს არ არის ქრისტიანობა? ედავთ ვერ გაიგეს მათ ქრისტე ვინ არის, რა არის, რა უნდათ. ესენი ყეფავენ ზაღლებივით, გაგიჟებულები არიან და ვერ გავიგე რა აგიჟებთ. აცვიათ, ახურავთ, ზოგს დებიყავს ამერიკაში, ზოგს ძმებიყავს, იქიდან საჭმელებს იღებენ, მანდედან ესე არაფერი არ გამოვა. ქართველების ტრაგედია სწორედ ღმერთის უცოდინარობაშია და ეს არის პრობლემები და მithumetes ახლა ევროპა უკვე ესეთ იმაში გადავიდა რომ რა ვიცი რა ეშველებათ ხო? გამორიცხეთ ეგ. ასეთ თემაში რომ წააწყდებთ უკვე ხელოვნებას და ლიტერატურა იქნება ეს თუ საერთოდ კინემატოგრაფიული ნაწარმოებები, თქვენ
დასკვნა არ გააკეთოთ როგორ იცი რომ უნდა ახსნათ ეს რა არის ახლობთ ეგ არის ნიშანი იმისი რომ მზადდება სცენა აი მზადდება უნდა მოგაასუფთავო მოწმინდო სცენაზე შემოსასვლელად შემოვა ანტიქრისტე ევროპაში ფაქტიურად დამთავრებული ამბავი მე ევროპაში ქრისტიანობას ვეღარ ხედავ აქა იქ შეიმჩნევა ამ კონტინენტს აქა იქ იმეორებ წიგნებიც აქა იქ უფრო აქ არის ევროპაში ამ წიგნებს არავინ არ კითხულობს აქ კიდე იწერება თეოლოგიური მუშაობები ამ კონტინენტზე კიდე ახასიათებთ ევანგელისტური სუ ინგლისურ ენაზეა ყველაფერი აქთან განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში ხო ევროპა გამორიცხეთ ევროპა დაუბრუნდა მაგარ ათეიზმს ნეო ათეიზმი მოვიდა ნეო ჰუმანიზმი რაღაცა კრეტინიზმი და ნახეთ როგორი პრობლემების წინაშე დგას ევროპა ხო უკვე ისე არის საქმე რომ რუსეთს უნდა ჩაეხუტრონ და ანტიამერიკული განწყობა აქვს ევროპას დაგვაფიქროს ამან ანტიამერიკული განწყობა რატომ უნდა ქონდეს ევროპას თუ ეგ ქრისტიანულია იმიტომ რომ ამერიკამ დაიწყო ქრისტიანული ძირები აქვს რო დავთვალოთ ახლა უფრო მეტი ქრისტიანული წიგნები ამერიკაშია ვიდრე ევროპაში ხო იქ საერთოდ ხელი აიღეს იქ გაბატონდა კათოლიციზმი ევროპაში ხო დააკვირდეთ კათოლიკური ქვეყნები ესპანეთი იტალია საფრანგეთი ბელგია ეს კათოლიკური კათოლიციზმი გრიალებს მან და რა არის კათოლიციზმი იცით კარგად ყველაზე კარგად მისწრაფება ვოლუნტარიზმისა მაგ ეკლესიას ახასიათებს და ალბათ მანდიდან გამო ანტიქრისტე ხო აბა რა არის ხო რომი ტყვილა არის ეგ რომის ამდენი ხანი შენარჩუნებული არის რომის რაღაცა სისულელე და როგონიათ რომ ის პეტრეს ტახტზე ჯდება პაპები და მოადგილეები არიან ღმერთის ვინ თქვა ქრისტემა თქვა რა კარგი არა თავისებურად როგორ გაიგეს ამას კი ხედავენ შიგადაში ხო იგივე გუბაზიმ და იგივე მაგრამ რა უნდა ქნათ ახლა რა უნდა ქნას ადამიანმა საშველი არ არის გარედან საშველი არ არის საშველი არის შიგნიდან ეს შეუძლია ადამიანს თუ უნდა გაუნათება თავი და გადაწყდება ეგ პრობლემა პრობლემა ის კი არ არის საქართველო მოეწყობს კარგად თუ არა პრობლემა ის არის ახალცაზე და ახალდედამიწაზე ქართველები რამდენი იქნებიან ახლა აქ მაგ საქართველოში არც ფიქრობთ რომ 200-400 წლის მერე ახლა ქართველები ბევრი იქნება მანდ ეგ არც ფიქრობთ მე არ ამჯერა აი საკითხი ასე ისმის თუ ჯერა კაც იქითა ცხოვრება თუ ჯერა ქრისტე თუ ჯერა აღდგომისა და თუ ჯერა ის რომ მან ახალიცა და ახალდედამიწას დაუდო საფუძველი მაშინ კითხვა ვიმეორებ ასე ისმის რამდენი ქართველი შევაიქა რამდენი როგორ აი ინდივიდუალური ეგ საკითხი რა გიგაიწამეთ თქვენ ეს მაშინ არ დააყოვნოთ და ყოველთვის ამასთან იყავით თუ თქვენ გინდათ იქ შესვლა ა ბატონო ხელთა გაქვთ საღთო წერილი და პრობლემა გადაჭრილია აღარაფერი აღარ უნდა გაწუხებდეთ გუბაზი მოვა სათავეში თუ ივანიშვილი თუ სააკაშვილი დარჩება ეგ პრობლემა არ არის ფსევდო პრობლემაა ეგა ამაზე არ ღირს 2 საათი ტელევიზორში იქაქანოს კაცო დორბლები ყაროს ივანიშვილი აკრიტიკოს ის აკრიტიკოს გაუთავებელი სისულელები ლაპარაკოს არც ახსოვდეს ადრე რა თქვა ეხლა რას იძახის და საერთოდ ქართველს საერთოდ არ ახსოვს ადრე რას იძახის ეხლა რას იძახის ივანიშვილს რო აქებდი ეხლა აკრიტიკებ ეს აზროვნება არ არის მეგობრებო ეხლა დგანან და სულ ყველა ამას თხრის უცნაურია პირდაპირ ის ხალხი რომლებიც მას აქებდნენ უცებ თხრიან ეს ხალხი უფრო საშიშია. შენი აზროვნება არ არის, მერყევია, მერყევი. ხან ესე ხარ, ხან ისე ხარ, თვალით აზროვნებ, დაინახავ, ყურით აზროვნებ და თვალით და აზროვნებისთვის არც თვალი და არც ყური არ გამოდგება. ასე რომ ეს ევროპის ფილმები, მე ცვადებნებ ხოლმე თვალყურს ახლა რაღაც რაღაცებს და მართლაც ტვინი საჭყლეტი ძალიან ბევრი არის. გინდა ესპანური, გინდა ფრანგული, გინდა ესენი. თელი ქვეყნებმა უკვე კაპიტულაცია გამოაცხადეს კინემატოგრაფიის, ასე ვთქვათ, აი, სოფლიო ბაზარზე. მათი პროდუქცია ჩაძირულია. ხო, ოთარ იოსელიანი დიდი ასოებით გეტყვით რომ რეჟისორი არ არის. დიდი ასოებით. ეგ ახლა ეს არის. შენ თვითონ თუ თამაშობდე, ესე მაშინ ჩვენ შეგვიძლია აპარატი დღეს ისეთი კარგი ტექნიკა, მე გადაიღერე და ყველაფერს კი არ უნდა უწოდო ახლა მართლა ეს ხელოვნების ნაწარმოები. შანტრაბა რო აი სათაური კიდე შანტრაბა თავიდან ბოლომდე ეს სირცხვილია ამის გადაღება. კომუნისტურ სივრცეში შემუშავებული ტიტულით, რეჟისორობით გაკაჩული იღებს ნაგავს და დღეს რომ მას ეს გადაიღო და მაგამდე არაფერი არ ცოდნოდა, ამას საერთოდ ტელევიზორში არც გაუშვებდნენ ამას. ეს ძველი დიდებით მოდის წინწკლებში დიდება. მოპოვებული ავტორიტეტი ძველ კომუნისტურ სივრცეში რო შემორჩა ის რეჟისორობა და იმ ძველი იმით კიდე რთავენ ნებას რომ გადაიღოს და უწოდონ რეჟისორი. აი ეს არის ტრაგედია. რა რეჟისორი ეს არის? რას ბოდავს? ვისთვის იღებ? რას იღებ? ვის დაკარგვი ხარ? კაცი 77 წელს ხარ, არაფერზე აღარ ფიქრობ.
სხვა პრობლემები არა გაქვს. და საზრისის პრობლემა საერთოდ გიფიქრია? ეს ისევ იმაზე ფიქრობს, გენიოს კლავს საზოგადოება. და ეძებს ისეთ საზოგადოებას, სადაც გენიოს არ მოკლევდა პირიქით, გენიოსით იაზრებს ყველა. ასეთი ლენინი იყო. ლენინი გენიოსი და მისი აზრები სოფლიო აიტაცა საბჭოთა კავშირმა. ამასე ლენინური აზრები აქვს თავში. ეძებს ისეთ გარემოს, სადაც თავისი აზრები გასაღდება, ტაშ დაუკრავენ, სოფლიო იბაზე დიდებას შარავანდეთს მოახვევენ თავზე და აიყვანენ წერვალზე და ავა ოთარ, შენ და შენგენაცვალი, შენგენაცვალი. აი მისი პრობლემა. ეს არის რა ვიცი, აი ამბიციური ის არის რა შეხედულება თავის თავზე, წარმოდგენაზე. ამ არაფერი არის. არც ვერც ევროპა გაიგო, ვერც საქართველო, ვერც საბჭოთა კავშირი გაიგო, რისთვის მოვიდა რა უნდა და ბუნებრივიც არის, რატომ? იმიტომ რომ მისთვის ბიბლია ზღაპრები არის. მისი აზროვნება ნახეთ როგორი არის. იმიტომ ჩაი წინააღმდეგობებით ცავსე, გახლართული, გამოხლართული, აგებაში არ არის რა უნდა. ვერ გებულობს რა ხდება პლანეტაზე, როგორ უჭერს გუბაზასაც გაიგოს რა ხდება დღეს საქართველოს. აი გაგებაში არ არის. კაცი, ეხლა ძლივს ხდება იმას რომ სააკაშვილი შეიძლება დარჩეს. აქამდე სად იყავი, როგორ არის ცოტი? სულ მაგას არ ვიცახით. ზის იქა და ფორუმი და ფორუმი და ფორუმი ამას აკეთებს, ფორუმისა ნეტა რა გააკეთა ფორუმმა. რა რა რაღაც ეს სადღეგრძელვები არის, აი ჩვენი ფორუმი და ვინ არის ეს ფორუმი? აი იძახის ფორუმი და ჩვენ არ ვიცით ვინ არის ფორუმი. რამდენი არის წევრი? ფორუმი არის ესე იგი შარტავა და ესა გუბაზა. აბა თქვენ იცით ვინ მე სხვა? სხვა ადამიანები არა, არა არცეთი ფორუმელი რიგითი ადამიანი მე არ მომისმენია. დიეტური მარში რო დაარქვეს, იქ რო გაიარა. წაკინკილი და 150 კაცი. ეგ იყო მაგის ფორუმი, ეგ არის ფორუმი და გამოდიხარ და აბსტრაქტულად ფორუმი ამას აკეთე. ეს ელაპარაკობდა ბრეჟნევი, აი ფილმი არის 2005-ია გადაღებული, 4 სერიანი ფილმი. ისეც პარტია და პარტია მის დაგავალა და პარტიას თუ უნდა ესა პარტია. ესეც თუ ფორუმი და ფორუმი. ვინ არის ეს ფორუმი? ვინ არის ეს პარტია? ადრესე შეგვეძლო დაგვესვა კითხვა. სულ რატო სარგებლობ ამ პარტიამ ესე? ესეც გუბაზაც ნახეთ როგორი საბჭოური აზროვნება აქვს. ფორუმი ამას იძახის. ფორუმი მაძა და ვერან ვერ გაიგო სად არის ეს ფორუმი? ეროვნული სად არის? ან ერი სად არის? ან ფორუმი სად არის? ყოველთვის გუბაზა არის. ყოველთვის შარტავა არის. ორი კაცი არის ფორუმი. და თუ ამდენს ხაქანებ 4 წელიწადია და რა გაგიკეთებია კაცო? რა გააკეთეთო? სამთავრობაში არ მოდიხართ. პარლამენტში არ ჯდებით. ხო, თუ იყო შესაძლებელი შესულიყავი იქ ბატონო და რაღაცა გაგეკეთებინა, მინისტრი დამჯდარიყავი მინისტრად, რაღაცა შეგაგეკეთებინა თუ ხარ კაი გამკეთებელი. გარეთ ის არა პროტესტი, გარეთ გამოხედი, გადი მიშა შენ და მე მოვალ. ნახეთ აი როგორი პრიმიტიული აზროვნება არის. ამეცინ ახლა უსმენდი დღესაც რა. ჯერ როგორ ადღეში არის რა, რო შეხედავ. ეს უკვე არის ეგზოტიკური პოლიტიკური ის არის პორტრეტი არის ეს კაცი. მაგ ეხლა არ მიიღება რა ეხლა. მასეთ პიროვნებას აქ პოლიტიკაში თავის იმით არ წა. გამორიცხეთ რა ეგა. ამან ესეც არის ეს. ეროვნული ფორუმი და რა უნდა თვითონაც არის ეს. დადო ისტორიის გაკვეთილები არის. ყოველი მისი მოსულა ეს არის ისტორიის გაკვეთილები თან ძალიან ესე ტენდენციური. რომ საქართველოს ირგვლივ უნდა იტრიალოს მსოფლიო. ეს არის მისი ისტორია. ესეთი პრიმიტიული აზროვნება ხახნო ეს რა არის 45 წლის კაცი ხარ? აი ელემენტარულად ვერ გახვედი კაცო მაღალ დონეზე. ფსიქოანალიზი არ აინტერესებს თურმე, იმიტომ რომ დასავლეთ ჭირდება ევროპა გიჟები არიან. საქართველოს ჭკვიანი ხალხია და ახლა ფსიქოანალიზი თურმე, აი როგორ გაიგო ფსიქოანალიზი? ეს ახლა ცოტა ახლა შეურაცხყოფასაც აყენებ ხალხს ხო? გაგებაში არ ახარ რა რა არის ფსიქოანალიზი? არ მაინტერესებს რომ იძახი არ წაკითხე და რატო ლაპარაკობ? რატო ლაპარაკობ საგანზე რომ ეს არ გესმის? რა წვლილი შემოიტანა ამან? რა იყო ესა? ვინ იყო ამის კორიფეები? ვინ მიძლევდა ამას? თელი ლიტერატურაში, ხელოვნებაში ყველგან არის შესული ესა და ამა გამოაცხადა გიჟებად ესა და პარადოქსია, ევროპაში გაერთიანება გინდა, ნატოში მიდიხარ და გიჟებად აცხადებ ქვეყანას და იმათ ჭირდებათ ფსიქოანალიზი და ივანიშვილმა ფსიქოანალიზი. ეს ესა გიჟი ყოფილა ეს თურმე და მე არ მაინტერესებს. ჯერ ერთი ივანიშვილმა ფსიქოანალიზი არ იცის. არაფერი არ წაუკითხია. არ ესმის მაგის არც საფუძვლები, არც რელიგია, არც ფილოსოფია და საერთოდ გაგებაში არ არის. ისე წამოაყნანტალა რა, კაცმა რაღაცა შთაბეჭდილება რო წაიგითხა და შთაბეჭდილება უცებ არის ემოციური შთაბეჭდილება, თორე ხვალდაზე ეგ მაგაზე არ ელაპარაკებს. რაღაც ალბათ იმ ღამეს კითხულობდა რაღაცას და ადამიანის ფსიქოა რომ ვიღაცას რაღაცა დაემთხვა. ტელევიზიაში გამოსულა ფსიქო, აბა ადრე არ იზახთან მაგას. ე უნდა ვივარაუდოთ რომ ინტერვიუს აღებამდე რაღაც წინა ღამით რაღაც წიგს კითხულობდა. და პირველი რაც მოვა თავში ადამიანს რეგიტაც ახარ დამუხტული რეგიტი ადამიანის აზროვნება ესეთი არის, აი მას ლაპარაკობს. ამიტომ იძახი რომ ხვალდაზე მაგან შეიძლება არც იცოდეს ესე რა იბჟუტურა მაგან
რომელი ეგ მწოდრე მყავს ან ფსიქოანალიზის ან ისტორია იცის ან ფსიქოლოგიის რა ჩამოყალიბდა რა იყო ეგ ხომ არ მოიწყვეტება ზოგად კულტურიდან რომელსაც ევროპული კულტურა ქვია ეს განეხილება ფილოსოფიის საფუძვლები თუ არ იცი ვერც ფსიქოანალიზს გაიგებ იმიტომ რომ ფროიდს თავის ფილოსოფიური საფუძვლებზე დააშენა თავის ფსიქოანალიზი და არა მარტო ფროიდის არის ეგ ამას შორეული წარსულში ფესვები აქვს ფსიქოლოგია იწყება არა ფროიდით არამედ არისტოტელეთი და ეს ახლა კაც რო გამოვიდა ის კი არ უთქვია ამაში პროფესიონალი ვარო თქვა რა ისე რა ვეითო მე ყველას უყარს ლაპარაკი და ილაპარაკი ამ კაცმაც რა რო აი რა ჭყვიანი ვარ და ჭყვიანი კაცი ავირჩიეთ და როგორი პრიმიტიული შეფასება ბატონი გუბაზესა ესე იგი რომ ჩვენ არ გჭირდება ქართველერს იმიტომ რომ ქართველერს იმთავით ეს საგანი რა არის ლოგიკა დააკვირდით რას იძახის ესე იგი ფსიქოანალიზი იმიტომ არ არის საქართველოში რომ ამის საჭიროება არისო ჩვენ ყველა სუფრაზე რო შევიყრებით მინდი ხარ მოუყვევი შენ გაჭირვები კაცს და ის კაცი მიწუჩი რა არის ფსიქოანალიზი თურმე გაჭირებული რო ხარ მინდი ხარ უყვევი სხვას და ეს არის თურმე ეს ეს ახლა ამ კაცს ახლა განათლება შეიძლება გუბაზამ თავისთავად განათლებული უწოდოს რა კარგად გაუგია ფსიქოანალიზი ახლა ხო შენი და მოусმინეთ კი არ ვიტყუები მე აი ესეთი კაცი ზის ლაპარაკობს და რამოდენიმე ნაცის მოსახლეობისას სხვა ატყუებს ფორუმი და ფორუმი მოლოდინის რეჟიმში ვარ არა მოგწონთ კიდე ისე როევნე რასაკეთ და მოლოდინის რატომ ხარ მოლოდინის რასელოდები რასელოდები რა ურემი გადაბრუნდება გზად მე წინ შედაგვიჯდე რა მოლოდინის რეჟიმში ხარ შენ უნდა თქვა რომ გაკოტრებული ხარ მოლოდინის რეჟიმში კი არ ხარ ხალხი აღარ აკავს შენ და შარტავა ხარ ფორუმის მაგიდაზე შემოჩა შარტავა და გუბაზა და მოლოდინის რეჟიმში ხალხი არ აკავს შენთან აღარავინ აღარ არის და ადასტურეს მიტინგმაც, იმიტომ რომ რამდენჯერაც მოხიკეთ ხალხი, ფოთოლი არ ჩამოვარდეს უკან გაუშვით. თვითონაც არიცის რა უნდა ამ კაცს. და ვეღარ გაიგებთ, აი ეს ხალხი რას აკეთებს, ვინ არიან, რას მისდევენ, რა უნდა საერთოდ. ერთი კი ვიცი რომ ყველა ცხოვრობს. არაფერი ამათ არ აკლიათ. არაფერი არ აკლიათ და თურმე გიჟი არის პრეზიდენტის სათავეში და ეს ამ რამდენი ხანია ცხოვრობს საქართველოში? აი ესეც ტყუილს იძახის. კაცი ამ წმენით მაქვეყანაში აღარ გაჩერდები, როდესაც წმენაში შემოვიდა ის რომ გიჟია პრეზიდენტი და შენ იქ წყრარად ზიხარ ტელევიზორში და ლაპარაკო. როცა წმენაში შემოდის ხალხო გემი იღუპება. თქვენ იქ შვიდად გემზე გააგრძელებთ ზირს, მომენტალურად ეძებთ როგორ გადმოხდეთ იქიდან და საყველანაირი საშუალებებზე მზათახართ რომ თავი გადაიჩინოთ. აი ეს კაცი ლაპარაკობს გიჟი არის პრეზიდენტი, გიჟი ყავს ხალხო სათავეში. აგერ უკვე რამდენი ხანია და ეს აგრძელებს ეს ჯამასმას. გასუქებას და გადაობს რა და არაფერს კი არა მოლოდინის რეჟიმშია გიჟი როდის აი აფეთქებს საქართველოს თავისი კაგებით ხო აი ნახეთ რამდენი წინააღმდეგობა კითხვაზე პასუხი ვერ გასვა რას აკეთებს ფორუმში მოლოდინის რეჟიმში ვართ მოგწონთ პასუხი რას ელოდები გიჟი თუა სათავეში რას ელოდები არ არის სწორი პასუხი ეს არის პასუხი გაქცევა მას უნდა ეთქვა რომ დავრჩით ფორუმში მარტო მე და შარტავა და ველოდებით ახლა. ვა ორი კაცი ვართ. აბა სად არის ფორუმი? ვინ არის თქვენი მეგობრები ფორუმში გაერთიანებული და რას აკეთებენ მაინტერესებს? იცით ვინ მე თქვენ? მე ხომ გითხარით ფორუმის ორი წევრი ვიცი მე, შარტავა და გუბაზა. სხვა არავინ. სულ გუბაზა არის ტელევიზორში და ლაპარაკობს ფორუმზე. ან შარტავა არის და ლაპარაკობს ფორუმზე. უფრო მეტად გუბაზა. ამიტომ დავარქვი ამას ეგზოტიკური პორტრეტი ფორუმის. და ეგზოტიკა ქართველებს უყვართ. აი სქელია, ის არის, რაღაცნაირი სახი აქვს, ფუნჩულა და გადაობენ. იქით მეორე კიდე ცოტა, აი ესეთი. შალვა ნათელაშვილი. ესეც ეგზოტიკური რაღაცა პორტრეტი არის. ცოტა ისეთი, შიზოფრენიკი და ცოტა რაღაცა ესე ინტრიგანი, რომელსაც შეუძლია ყველანაირი ჭორი ილაპარაკოს და გაამჟღავნოს. არანაკლებად მლიქნელი კაცი, ყველას ემლიქნელება, ყველას ეპათხალიმება ჟურნალისტებს, იმას უძრება საზღარი ეს პირი. ეს ხალხი იძახის პრეზიდენტია გიჟიო, არანაკლებად გიჟები ესენი არიან. და საერთოდ მთელი საქართველო მაშინ საგიჟეც უნდა გამოაცხოთ, ერს რომელსაც გიჟი პრეზიდენტი ყავს. გუბაზამ ეს უნდა იცოდეს, მაშინ შენც გიჟი ხარ. აბა რა გინდა მაგათ? პრეზიდენტი თუ გიჟი ყავს, შენ რას აკეთებ? აი ეს არის უბედურება ხო?